მართლა აღარ შეიძლება ხახნო ყველა ყველაფრის პოლიტიკური მათ ის შენობა ინგრევა ერთი რაღაცა ვიცი შვილი მყავდა და სტუმრები იქ არის кошмари ის რომ ექსპონატები გადასარჩენია ფაქტია სარდაფში თუ ვინმე ჩაბზანებულ ხართ ნახავთ რა დღეშია ფუნდამენტი ასეთ მე რაბზანეთ ეს ვინ არის და ქაბატონო თქვენ ქაბატონო რო არ იყო სხვანაირად დაგელაპარაკეთ ზდილობა ისწავლეთ უპირველეს ყოვლისა რასაც ვლაპარაკობ შენივრად ვიცი რასაც ვლაპარაკობ თქვენგან განსხვავებით ზდილობა ისწავლეთ და საერთოდ ქცევა ისწავლეთ ფეხი ჯამოწიეთ და ისე ილაპარაკეთ გეგონება ოჯახში გაიზარდე